დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში შემოგვერთა ისტორიკოსი ბატონი გოჩა საითიძე, დილამშტობის ბატონო გოჩა. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. ჩვენ წინა შეხვედრისას დავიწყეთ საუბარი საქართველოს ოქროს ყანაწოდებულ ეპოქაზე, ვისაუბრეთ დავითისა და თამარის მმართველობის პერიოდზე. სხვა შორის 31 იანვარს თამარ მეფის ხსენების დღე იყო, ასევე 8 თებერვალს ჩვენ აღნიშნავთ დავითებას, წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის ხსენების დღეს, ასევე არის უნივერსიტეტის დაარსების თარიღიც და ამ თარიღებსაც ვეხმიანებით. ბევრი საკითხი დაგვრჩა განსახილველი ყურადღების მიღმა, მათ შორის დავითის საჯარისო რეფორმაზე არ გვისაუბრია, ბატონო გოჩა, არ გვისაუბრია ძალიან ბევრ მნიშვნელოვან თემაზე და მოდით დავიწყოთ საჯარისო რეფორმით და გადავიდეთ სხვა თემებზეც. სიამოვნებით, მოგესალმებით ჩვენ თვითონ ტელემაყურებლებს, მოგესალმებით. სასაუბროს მეტი რა არის, მაშინაც თქვი. შეიძლება დავითის და თამარის ეპოქაზე ილაპარაკო საათები და არ გეყო სადაც სულ კონდეს დაუკმაყოფილებლობის გზნობა. ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე მართლა მაშინდელი საქართველო ხო გვყავს ხანდახან გაზვიადება ქართველოს, მაგრამ ეს არ არის გაზვიადება. მახლობელ აღმოსავლეთ ქვეყნებს შორის ერთ-ერთი უძლიერესი სახელმწიფო იყო ნამდვილად. აი დავითიდან თამარის ჩათვლით პერიოდში და ლაშა გიორგის პერიოდის პირველი ეტაპი, სანამ მონღოლები გამოჩნდებოდნენ. აი ამ პერიოდში, ესე თითქმის საუკუნე ნახევარის განმავლობაში ძალიან ძლიერი ქვეყანა, ნუ ხუთეულში მაინც შედიოდა ყველა შემთხვევაში და ჩვენ გვიქონდა მაგ საუბარი ახლა წინა შეხვედრის დროს ორი კვირით, რომ რა ფაქტორებმა შეუწყო ხო ამას ხელი და რასაკვირველია გამოვყავით რამდენიმე ძირითადი მომენტი, რომლებმაც საქართველოს აი ესეთ გაძლიერებას შეუწყო ხელი. უპირველეს ყოვლისა რასაკვირველია, ამოსავალი წერტილი არის თვითონ მონარქის, თვითონ სახელმწიფოს მეთაურის, სახელმწიფოს მართველის პიროვნული თვისებები, როგორ გაუძღვება იგი თავის ქვეყანას, თავის ხალხს. რასაკვირველია, საზოგადოებაც უნდა იყოს ამისთვის მომწიფებული, ამისთვის მზად და ჩვენი საზოგადოება მაშინ მინდა გითხრათ, რაც ჩანს წერილობითი წყაროებიდან, ის ძალიან მოყვარული იყო თავისი სამშობლოსი და თავისი სახელმწიფოებრიობის. ეს სახელმწიფოებრიობის და იმ სახელმწიფოებრიობის პერიოდში კი, სახელმწიფოებრიობის სიყვარულში, ისინი თან ხედავდნენ, რომ წინ მიუძღვებოდა ბაგრატიონთა სამეფო დინასტია. ეს სამეფო დინასტია ჩვენთან ძალიან უყვარდათ. ესეთი იშვიათია ქვეყანა, სადაც ერთი დინასტია ამდენი ხნის განმავლობაში განაგებდეს ქვეყანას. თუნდაც როცა იშლება საქართველო, ანუ ახლა ვსაუბრობ საქართველოს მაკონსოლიდირებელ რამდენიმე ფაქტორზე. ერთ-ერთი უმთავრესი გახლავთ სწორედ სამეფო დინასტია, რომელიც ხო გეუბნებით, იშვიათი 10-12 საუკუნის განმავლობაში მართავდეს ერთ ქვეყანას. შედარებით ბიზანტიაში საუკუნეში რამდენიმე დინასტია იცვლებოდა. ინგლისში, საფრანგეთში, ყველგან, წამყვან ქვეყნებში. საქართველო, აი რაღაც ქართველმა ხალხმა ის გასაოცარი ერთგულება გამოიჩინა ამ დინასტიისადმი და ეს შემთხვევითი არ იყო. იმიტომ რომ ჯერ ერთი რომ ეს სამეფო დინასტია, მაშინ ჩამოყალიბდა თეორია, რომელიც ღერმა დაიჯერა, რომელიც გაყვა ამას საღვთიური წარმომავლობის შესახებ, ბაგრატიონთა იდეა ხიზოთეიზმის, დავით და სოლომონიდან წარმომავლობის შესახებ და ერი გაყვა ამ ბიბლიური შტო. დიახ, სწორედ და შესაბამისად აი იმ პერიოდში ჩამოყალიბდა საქართველოსში სწორედ აი მონარქია, ოღონდ სამართლიანი მონარქიის იდეა იყო ყველაზე ძალიან დამოსილი და ქართველი ხალხი აი ამ სამართლიან მონარქის, სამართლიან მონარქიას მიყვებოდა უკან, მიყვებოდა და ციტყვით მეფეებიც დავითი, შემდგომ მათი მემკვიდრეები და თამარის ჩათვლით, გარკვეულწილად ლაშა გიორგი ცდილობდა რომ გაემართლებინათ აი ხალხისა ეს იმედები და სამართლიანობის თვალსაზრისით. უპირველეს ყოვლისა მე საგანგებოდ მაშინაც აღნიშნე ორი და ეხლაც ვიტყვი რომ სამართლიანობის გარეშე თუ არ არის ხალხში და ქვეყანაში სამართლიანობის განცდა, ხო არაფერი გამოვა, ყველაფერი ჩაიფუშება. რაც არ უნდა აშენდეს რა უამრავი შენობა, რაც არ უნდა აშენდეს უამრავი გზა, რაც არ უნდა დაგვაჯეროთ რომ კარგად ცხოვრობ, რაც არ უნდა დიახ, აი ეს ნებისმიერ დროში ასეა, თუ არ არის განცდა რომ ეს ხელისუფლება, ჩემი ხელისუფლება, ის ხელისუფლება არ ყოფს შავად და თეთრად, ჩემიანად და სხვისიანად. მე არ დამსჯის საგანგებოდ იმისთვის, რომ თავისიანი, თავის ახლობელი სისხლით ნათესავი თუ მეგობარი გადაარჩინოს. აი ეს მომენტი თუ არ დგას, მაშინ მიყვება ხალხი და მაშინ იჯერებს ადამიანები ხელისუფლებას. და მაშინ იქნება ძლიერი სახელმწიფო. შესაბამისად, ბატონო გიორგი, აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, შესაბამისად მაშინ იქნება ძლიერი სახელმწიფო. აი სწორედ დავითის და თამარის პერიოდი ამ თვალსაზრისით არის ოქროს ხანა ჩვენი ქვეყნისთვის. ეს ოქროს ხანა შემთხვევით ხო არა?
ეს ტერმინი მართლა ოქროსხანაა და ის ოქროსხანა კომპონენტებად იყოფა და პირველში მე საგანგებოდ გამოვყოფდი სამართლიანობის განცდას, საზოგადოების ყველა ფენას. მაშ ხომ არ იყო ყველა ფენა თანასწორი, ხო? ცხადია იყო გლეხები, ახლა მონები არასდროს არ გლეხი იყო, მაგლეხი იყო, საშწრილი აზნაური, საშუალო აზნაური, დიდი აზნაური, მეფეს ოჯახი, ყველას ჰქონდა განცდა, რომ იმ ქვეყანაში ის იყო დაცული სამართლიანი ხელისუფლების მიერ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ სპეციალურად ჰქონდა საუბარი სააჯო კარის შესახებ, რომელიც დავითმა შექმნა და იმაზეც ჰქონდა საუბარი, რომ თამარის დროს არავინ სიკვდილით არ დასჯილა სიკვდილით და სამართლიანად მართავდა ქვეყანას მონარქი. სხვათა შორის აქ საგანგებოდ მინდა ერთი დეტალიც აღვნიშნო. სამართლიანი ყველასთვის სამართლიანი რომ იყო, ეს იმითაც დასტურდება დავითის დროს, მოგეხსენებათ, როდესაც აი ამდენი საუკუნის მერე შემოვიერთეთ თბილისი 1122 წელს. практически 386-87 წელი ჩვენი ქვეყნის გული იყო მაჰმადიანების ხელში, ხო? თბილისი. თბილისი. დავითმა მოახერხა თბილისის შემოერთება. რასაკეთებს? მაგრამ არა უცბად. არა, არა უცბად და ის ბრძოლით იყო, გარდანებდა თბილისის ამდენი ხანი რომ იყო მაჰმადიანების საყდენი წერტილი იყო ერთ-ერთი და მდებარეობდა თან სავაჭრო გზაზე. აბრეშუმის გზაზე, ცნობილ სავაჭრო გზაზე. დავითის პოლიტიკა რა საინტერესოა, როდესაც ის თბილისი ერთებს და ერთ-ერთი თვისებას სამართლიანობის მომენტი ყველა ის არ ყოფდა სახელმწიფოს მეთაური, როდესაც ხარ, იქ ვერ დაყოფ და არც უნდა დაყო და არც იქნება მართალი კონფესიებად, ფერი, კანი, ნებისმიერი სახის დისკრიმინაცია არის ყოველად მიუღებელი, იმიტომ რომ ის აღარც სხვა ეროვნების ადამიანი, რომელიც შენს ქვეყანაში ცხოვრობს, იმანაც უნდა დაგიჯეროს, რომ შენ იმის ხელისუფალი ხარ, იმიტომ რომ წინაამდეგ შემთხვევაში რა გამოდის? მარტო გამოდის ერთი ეროვნების ქვეყანა, ეგეთი ქვეყანა ფაქტობრივად სოფლიოში არ არსებობს, ხო? იმ დანარჩენი ადამიანებმა ხომ უნდა დაგიჯერონ, ხომ უნდა გამოყვნენ? და დავითის პოლიტიკა მაშინ თბილისში მოგახსენებათ, კი აიღო. გარკვეული რაოდენობის ადამიანები დაისაჯერ მაშინ, რომლებმაც მას წინაამდეგ გაუწია სამითვე დაჭერდა თბილისის სასახლეში, მაგრამ ქალაქის მოსახლეობისთვის აჰმადიანი მოსახლეობა, რომელიც მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს შეადგენდა, ცხადია, ბუნებრივი წარი ასე იქნებოდა. საგანგებო წესები დააწესა, რომლებიც აღნიშნულია პრივილეგიები, რომლებიც აღნიშნულია არა ქართულ, კაი ჩვენ ვიტყოდით რომ აი ჩვენ არა, არამედ თვითონ მაჰმადიანები აღნიშნავენ, რომ ისეთი პრივილეგიები ჰქონდა და ისეთი კარგი მდგომარეობა ცხოვრობდნენ ვაჭრები, მაჰმადიანი ვაჭრები, რომლებიც გარეშე ჩვენს ასე ვთქვათ, სავაჭრო ურთიერთობებს მაშინ ერთმანეთს ვერ განვავითარებდით და აბრეშუმის გზაზე, როდესაც გადმოდის ხეშენ ხელში ეს მთელი ეს ამხელა ტერიტორიის კონტროლი და აბრეშუმის გზის გარკვეული მონაკვეთის კონტროლზეა საუბარი. თუ არ იქნა ის ადგილობრივი ვაჭრები გამობრძმედილი ვაჭრები ამ საქმეში და თუ ისინი გაიქცნენ, დაღუპულია საქმე. ანუ გამოცდილები ამ ანგარიშს უწევდა ყველა. ყველა და ყველაფერს. აი ერთი მომენტი. ხანდახან გავუსვათ კითხვას, რომ დადიოდაო მეჩეთშიო და იქ ისმენ დაუწერიათ მაჰმადიანებს. ის შესვა ის მეჩეთში, ცხადია, ისეთი ქრისტიანი იყო, ნეტა ასე ქრისტიანები დღეს ვიყოთ, საზოგადოების დიდი ნაწილი ნეტა დავითი რომ იყო და ისეთი მომთმენი, პირველ რიგში ისეთ მომთმენი, ისეთი მოსიყვარულე და საკუთარი თავის მზადმი მუდამ კრიტიკულად განწყობილი რისი დამადასტურებელიც არის მისი უკვე გალობანი მართალი. ამაზე მართალი ადამიანი მისი გალობანი სინანულის არის. მაგრამ რადგანაც ის მოსახლეობაც მისი იყო, შესაბამისად მაგალითად იმ მეჩეთში დადიოდა ყურანზეო ელაპარაკებოდა, ისე განათლებული იყო. არ ნიშნავს მარტო კარგი ქრისტიანობა, რომ მარტო ქრისტიანობა იყო. ყველაფერი დაიცოდა. ისო იცოდა თუნდაც ყურანი, რომ ხაც ეკამათებოდა ყურანის საკითხებზე. აი ესეთი ცოდნა ჰქონდა და უგებდა კიდევაც კამათში. და მაგალითად აკრძალა ღორის დაკლაო იქ ლოცვაზე უფლება, ლოცვის უფლება მოიცა მაჰმადიანურ უბნებში, უბანში, თბილისში მოსახლეობას. ეს რას ნიშნავს, იცით რომ და რომ დავასკვნოთ. ის იყო ყველას მართველი და ყველას მეფე. და ამიტომაც ის მაჰმადიანური მოსახლეობაც და მე შეიძლება ვთქვათ კიდევ ებრაელები, ცხვები, რომლებიც მრავალი საუკუნის განმავლობაში ცხოვრობდნენ უკვე მანამდე, ყველა ჩაება აი სახელმწიფოს შენებლობის ასე ვთქვათ საქმეში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი იყო და აქედან გამომდინარე პირველ რიგში ეს საგანგებოდ მინდა აღნიშნო ეს დეტალი. კიდევ რამზე მინდა ვისაუბრო, იცით? საქართველოს ჰქონდა რამდენიმე მეტად მნიშვნელოვანი ფუნქცია, რომელიც დავითის დროს ზოგიერთი არ შეუძენია, თამარის დროს გაგრძელდა ძველი დროიდან და ზოგიერთი მაშინ შეიძინა ქართულმა სახელმწიფომ. ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც ქართული სახელმწიფოსთვის მაშინ ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი ფუნქცია იყო სახელმწიფოებრიობის თვალსაზრისით, ეს იყო
მაკონსოლიდირებელის როლი შეიძლება ჩვენმა ქვეყანამ მაშინ თელ კავკასიაში. აქ არის გულისხმობა მარტო სამხრეთ კავკასი, ანუ აქეთ ამხანე, ამიერ კავკასი. თელი კავკასიის მასშტაბით საქართველო იყო ხალხების, იმდროინდელი ხალხების, რომლებიც რა თქმა უნდა მაშინ რუსეთში არ შედიოდნენ, თუ კი და ჩილოეთ კავკასიას, რუსეთი შემდგომ მოდის, ახო მე-16 საუკუნის შემდგომ. აი ეს ხალხები, რომლებიც ჩვენი მონათესავე ხალხებია, ჩვენი მეზობელი ქვეყნებია, ნუ კავკასიის ხალხები დაწყებული ჩეჩნებიდან დამთავრებული დაღესტნელებით. აი ამ ხალხებში კულტურის და აი ასე ვთქვათ რელიგიისაც სხვათა შორის შემტანი და მაკონსოლიდირებელი. ამ ეს გამტკიცდა ისტორიული წყაროებითაც, ქართლის ცხოვრება მაშინ შეიქმნა, გაგახსენებთ ქართლის ცხოვრებაში ლეონტი ბროველის თხზულების მიხედვით, რომ იქ ყველა ერთი საერთო წინაპრიდან მოდის. ეს შემთხვევით არ იქნება, რომ ქართველი ამ შემთხვევაში საქართველო მაიღო ფუნქცია კავკასიის მასშტაბით ლიდერისა და ამას წარმატებით ახორციელებდა. წარმატებით ახორციელებდა და თბილისი საქართველო მაშინ იქცა აი ცენტრად, გულად რომ იყვიან კავკასიის ხალხებისთვის. უამრავი ის ეხლა ისტორია მეტნაკლებად ის რა თქმა უნდა გაუგია რომ უამრავი წარწერა უამრავი ასე ვთქვათ ნივთიერი ნიმუში ჩილოკავკასიის ქვეყნებში არის ასე ვთქვათ დღეს რუსეთის ტერიტორიაზე მდებარეობს აღმოჩენილი ქართული ეკლესიები არაერთი მაგ ენაში შესული არაერთი სიტყვა ჩვენ ასეთი მდგომარეობა გაგძლია სანამ მონღოლებმა არ დაგვიპყრეს და მე აი ასე ვთქვათ მონღოლების პერიოდზე მონღოლების პერიოდში კი მე-13 საუკუნეში გრძელდებოდა აი თემურლენგის მერე არის რომ ჩილოკავკასიაში მასობრივად ვრცელდება მაჰმადიანო და ეს გადიან ჩვენი ორბიტიდა რომ იტყვია ასე ვთქვათ ეს ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია სწორედ დავითის და თამარის სახელმწიფოს ჰქონდა და წარმატებით ახორციელებდა დიო კულტურული თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი ეპოქაა იყო ბატონო კოჩა ეს იყო არა მხოლოდ პოლიტიკური ეკონომიკური ძლიერების ხანა არამედ კულტურული ძლიერების ხანა და განათლებაშიც და კულტურაშიც სულ სხვა საფეხურზე ავიდა მაშინ ჩვენი ქვეყანა იქნება აკადემია გელათის იქნება კულტურაში ძალიან მნიშვნელოვანი ძეგლები და ამის შესახებაც რომ გითხრათ ბატონო რასაკვირველია ახლა ჩვენი ქრისტიანული კულტურას ძალიან დიდი კვალი დააჩნია ბიზანტიურმა კულტურამ მოიხსენება ჩვენ იზოლირებულად ვერ გავითარდებოდი ჩვენი კულტურა ძალიან ახლოს დგას და ასე ვთქვათ დიდწილად ქრისტიანული კულტურა ბიზანტიური კულტურას ენათესავება კიდევ ბევრი რამ შევიძინე ჩვენ შევითვისეთ და შევძინე ჩვენი არაერთი ელემენტი ქართულმა კულტურამ და ამაზე ჩვენ ადრეც ჰქონდა საუბარი არაერთხელ თუნდაც ელემენტარულად ის ჯვრის ასე ვთქვათ ორნამენტები ვაზის ორნამენტი ხო ჩვენია ის რაც ჩვენი იყო ის ჩვენ შევძინეთ ამ უდიდეს კულტურას ერთ დეტალს დავამატებდი რომ ბიზანტიური არა მარტო კულტურის არ მეტრიან იმ პერიოდში თამარის პერიოდში ბოლოს ეს არ გამოქვეს ეს საგანგებოდ მინდოდა პოლიტიკაზე საუბრის დროს და ამაზედაც მესაუბრა რომ მე ჩვენ ვიკისრეთ აღმოსავლეთში ლიდერ არა მარტო კავკასიური მასშტაბით შემდგომ დავითის დროიდან არამედ თელ აღმოსავლეთ სამყაროში ქრისტიანობის თავარი დამცველის ფუნქცია ვიკისრეთ სწორედ მაშინ როდესაც ბიზანტია დასუსტდა ეს მარი მე-12-ის ბოლო მე-13 საუკუნის დასაწყისში და ამ პერიოდში ის ვეღარ ასრულებს როგორც ქრისტიანობის თავარი ბასტიონის ფუნქციას აღმოსავლეთში საქართველოს იღებს ამ ფუნქციას. რა საინტერესოა, ჯერ კიდევ დავითის დროიდან ამ ფუნქციას ვიწყებ დავითის დროიდან შესრულებას, ეს არ გამოგვჭირს, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზას გეტყვით. იყო ჯვაროსანი და ჯვაროსნების ერთგული მოკავშირე, ანუ ქრისტიანები, რომლებიც მოდიან ქრისტეს საფლავის გასათავისუფლებლად, მათი მოკავშირე ვარ ჩვენ. ერთი წყარო არის ჩვენ ტელემაყურებლებს ნაწილს ალბათ გაუგია კიდევაც იყო ჯვაროსანი ესეთი ისტორიკოსი გოტიე და დიგორის ბრძოლაზეც აქვს ცნობები ძალიან საინტერესო მნიშვნელოვანი აი ცნობილი დავითის სიტყვა ეჰა მე ომარნო ქრისტეს ან სწორედ მაგ იქ არის დაფიქსირებული მის ცხულებაში ეს გოტიეს ცხულებაში ეს ლეგენდარული სიტყვა და თოხთის ჯულის დასაცავად თავდადებით ვიბრძოლებთ და აი სწორედ მას უწერია რომ საქართველო ეს არისო ჩვენიო ჯვაროსნების ეს არის ქრისტიანების თავარი მოკავშირე აღმოსავლეთში ის იცავსო კასპიისა და დარიალის კარსო გოგისა და მაგოგის დამცველიაო და ჩვენი ასე ვთქვა წინა აზიაში მთავარი ბურჯიო ქრისტიანობის მთავარი ბურჯიო ჯვაროსანს უწერია პირდაპირ აი ფორმულასავით აქვს დაწერილი ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ეს რომ დაიწყო აი გაგრძელდა პრაქტიკულად თამარის დროს დაგვირგვინება ის რომ ჩვენ ცდილობთ და წარმატებით ცდილობთ ბიზანტიის ფუნქციის აღებას იმ მომენტში ეს დასტურდება იმით რომ ჩვენ შევქმნით სახელმწიფო ჩვენი დიდი ძალისხმევით თამარის დიდი ძალისხმევით შეიქმნა საქართველოსადმი დაქვემდებარებული მისი ვასალო მოკავშირე მეგობრული სახელმწიფო ტრაპიზონის იმპერია და გასათვალისწინებელი ის მომენტი თო ტრაპიზონის იმპერიის ხელისუფლება თამარი ნიშნავს ბიზანტიის სამეფო საგვარეულოს წარმომადგენელს ერთ-ერთი დინასტიის კომნენოსების ალექსი კომნენოს ანუ ამით იღებს საქართველო ბიზანტიის დამცველის ფუნქციასაც ბიზანტიის სამფოსაგვარეულოს წარმომადგენლის დანიშნვა რომელიც ჩვენი ნაცნობი იყო თამარის
ახლა ნათესავი გახდათ. ასე ვთქვათ, აი ამ ფუნქციასაც წარმატებით ვასრულებთ და ბუნებრივია კულტურაზე საუბრისას გვერდსვერაული ჩვენ სწორედ აი ამ საკითხებზე საუბარს კულტურა მიაღწია თავის მწვერვალს. თავის მწვერვალს და ეს ბუნებრივიც არის. მშვიდობიანობას ქართველები ყოველთვის საკმარისი იყო გაჩენილიყო პატარა მშვიდობიანობის მომენტი. რომ აი იქმნებოდა იქმნებოდა სულ ყველაფერი რა რომელი ეს ახლა ყველა დარგში თითქმის კულტურისა ხო ყველა ვიცით და რომელი ერთი ჩამოთვალოთ პირველ რიგში საგანგებოდ ყოველთვის საგანგებოდ მიმყავს ხოლმე ადამიანები ჩემი სტუდენტები ხვები რომ ვაჩვენო ხახულის ხატი ხახულის ხატი ეს არის ქართული ხელოვნების მწვერვალი ხო რამდენ ქვეყანაში რამდენ მუზეუმში არ ყოფილვარ მე თქვენც ყველა არც ერთ არ ჩამოუვარდება არც ერთ ექსპონატ თუ არ აჭარბებს ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ვიტყვი ხახულის ხატი და ეს არის სწორედ აი ამ დროს ოქროს ხანაში შექმნილი რომელმაც გაუძლო 100 წლეულებს და კიდევ გაუძლებს მრავალ 1000 წლეულს და შესაბამისად ერთი ნიმუში ბექადაბეშკენ ოპიზრები მოღვაწეობდნენ მაშინ. დიახ. წაროსთავის დიახ რომლებიც ოპიზის მონასტერში ჩვენს კლარჯეთში აა 12 უდაბნოში მოღვაწეობდნენ. მათი ხელი შექმნილია რომლითაც უამრავი და ჩვენამდე მოაღწია ბერთის სახარების, წაროსთავის სახარების მოჭედილობამ გარეკანმა სახარების გარეკანმა იგივე ანჩის ხატის მოჭედილობამ რომელიც ანჩის ხატის კარედის მოჭედილობა რომელიც სწორედ ოპიზრების ხელ გაკეთებული არის ეს ერთი დარგი რომელი ერთ ჩამოთვალოთ წერლობა გალობა გალობა წერლობა წერლობა არქიტექტურა არქიტექტურა ვარძია წვერვალი ამ ყველაფრის ხო ერთ-ერთი სვეტი ცხოვრიდან დაწყებული და კლდეში ნაკვეთი კომპლექსი რომელიც კიდევ იმებ არც ერთ სხვა ამდაგვარი ტიპის ასე ვთქვათ შენობებს არ ჩამოვარდება და ეს საქართველოს შიგნით და ამ ყველაფერს ხო ჭირდებოდა ის თქმა უნდა იცით რომ საგანგებო განათლებას აი განათლებას საზოგადოება კი გაკმოყვება გამოყვება დაუშვა თუ სამართლიანი ხარ ხელისუფალი მაგრამ იმ საზოგადოებას მართვას საზოგადოება არ უნდა იყოს ზოგადად ერთგვარი მარტო უბრალოდ ცხრის ფარასავით რომ გამოყვეს ის თვითონაც უნდა ფიქრობდეს ის უნდა დარწმუნდეს აზროვნებდეს საზოგადოება ასე შეიძლება რომ თუ გინდა შეწინააღმდეგება თუ აზრის გამოთქვა რა იმიტომ რომ აზრის გამოთქვა განათლება უნდა გქონდეს თუ არ გაქვს განათლება ელემენტარულად ვერ მიხვდები ის წორს გეუბნება მართალს გეუბნება თუ ტყუილს ხომ უნდა მიხვდე ამას და აი ამას საგანგებოდ უდიდეს ყურადღებას აქცევდა დავითიც და თამაზი ჩვენ ხომ მანამდე არ კონდა ასე ვთქვათ დაწესებულებები საგანგებო სპეციალური დაწესებულებები საგანმანათლებლო ეს დავითის პერიოდში იქნება რა ის ცნობილი აკადემიები ხო იმ დღევანდელი გაგებით უნივერსიტეტები მაშინ სოფლიოშიც თითოეულა იყო სულ ახალი შექმნილი მე-11 საუკუნის ბოლოს ხო აი თავარი ცენტრი ეს იყო მონასტერთან არსებული ბუნებრივია და შექმნა გელათის მონასტერთან არსებული სადაც საერო საგნებიც ისწავლებოდა სასულიეროც რაც კი რამე იყო მნიშვნელოვანი ყველაფერი ისწავლებოდა ანუ ის რომ მანამდე ქართველები განათლებას იღებდნენ უცხოეთში ეს იყო თქვენ ჩვენი მეფეები გაიშვნენ მაგალითად მანგანის აკადემიაში ბიზანტიაში და ცნობილი კი მაგრამ ერთია იქ და იქ ხო ყოველას ხელა არ ხელეწიფებოდა ხო გასაგებია აქ უფრო მასობრივი გახდა უფრო მეტისთვის გახდა ხელმისაწვდომი განათლების მიღება ჩვენთან გელათსა და იყალთოს აკადემიებში და რა საინტერესოა რომ სპეციალურად ამ დაწესებულებებისთვის უცხოეთიდან ჩამოიყვანა ის გამოჩენილი ქართველი მეცნიერები რომლებიც ჩაუდგებოდნენ სათავეში ამ ასე ვთქვათ დაწესებულებებს ეს არის იოანე პეტრიცი პეტრიწონის მონასტრიდან ჩამოიყვანა დღევანდელი ბულგარეთიდან ეს არის არსენი ყალთოელი და სხვა და სხვა რომლებიც სათავეში ჩაუდგნენ ამ დაწესებულებებს მაგრამ არ ივიწყებდა ერთ საგანგებოდ მინდა აღნიშნო ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კარტა ასე ვთქვათ საქართველოს შესაგანმანათლებლო ცენტრები ხომ იყო აი უცხოეთის კულტურის კერებს რა დიდ ყურადღებას აქცევდნენ ჩვენი მეფე ქართულ კერებს ქართულ კერებს რასაკვირველია წყაროში კათლეცხოვრებაში პირდაპირ არის დაფიქსირებული როგორც დავითის დროს ისე თამარის დროს დავითის ის ერთადერთი ავტოგრაფი რომელიც მას დღეს ჩვენ შემოგვჭა ну ახლა ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში და ღმერთ მაქნას რომ მერე გამოჩდეს კიდევ ეს სწორედ ინახება სინასფთაზე რა თქმა უნდა სინასფთაზე ჩვენ ასლი ვანახეთ სხვათა შორის აკურატულად ბატონი ბუბა იყო სინასფთი ო ბატონი ბუბა სწორედ ხო და შესაბამისად აი იქ სინასფთაზე ინახება იქ ჩვენი დიდი კულტურის ცენტრი კულტურის დიდი ცენტრი იყო იქ ქართული ძალიან დიდი და როგორ ხმარებოდნენ როგორც ფინანსურად მატერიალურად ხალხით ყველაფრით ჩვენი ხელისუფლება როგორც საერო ასევე სასულიერო იერუსალიმის ქართველთა ჯვრის მონასტერი ბაგრატ მე-4-ის დაარსებული წინავდა მაშინ რომ ვიტყვია ხო ნუ ახლა რომელი ერთ თემაზე ვისაუბროთ ბატონ გოჩა აი
თავიდა როდესაც დაიწყო საუბარი, ხაზი გაუშვით თქვენ იმას, რომ რამდენად დიდი მნიშვნელობა ქონდა თქვა აი ამ მეფეებში იმას, რომ მათი რაღაც აზროვნება იყო, აი მათი ქრისტიანული აზროვნება ქონდა და შესაბამისად მათთვის ადამიანი იყო ფასეულობა უმაღლესი ღირებულება და ასე შემდეგ. როდესაც იზრდება და ესეთი ძლიერია სახელმწიფო, ხო? მაშინდელი ტერიტორია საოცარ ტერიტორიას მოიცავდა, ხო? თელკავკასიას. თელკავკასიას. აი სხვა, თქვა, დინასტიების ისტორიაში, ხო? აი ესეთ ძლიერების ზენიც როცა აღწევდნენ, იზრდებოდა ასევე მადა, ასე ვთქვათ, ბჭყალებში ტერიტორიების გაფართოებისა და დაპყრობებისა, ხო? აი როგორ იყო მათ შემთხვევაში, ვთქვათ, ალბათ საინტერესო იქნება ჩვენი ტელემაყურებლისთვის, თუ ქონდათ ეს სურვილი და რამდენად ახორციელებდნენ ამას, რომ უფრო მეტად გაზრდილიყო ტერიტორია სახელმწიფოს. საინტერესო მომენტია, ძალიან სწორი და გეგმაზომიერი პოლიტიკა ჰქონდათ ამ კუთხითაც ჩვენს დიდ მეფეებს. გაზრდა ერთია, შეიძლება დაიპყრო. დაიპყრო რომელიმე ქვეყანა, თუ იმ მომენტში შენ ძლიერი ხარ, ასე ვთქვათ, დაიპყრო შენარჩუნება რთულია. ამაზე ვლაპარაკობ ზოგ. შეიძლება აი მონღოლებმა დაიპყრეს ნახევარი მსოფლიო, მაგრამ მერე იმ თავისივე დაპყრობილის გავლენის ქვეშ მოექცა, იმიტომ რომ ვერაფერი შესთავაზეს გარდა მშვილდისრისა და სროლისა და ბრძოლის, რაც კარგად იცოდნენ, იმის იქით მეტი არაფერი იცოდნენ. აქედან გამოდიან, თავად მოექცნენ დაპყრობილი ხალხების გავლენის ქვეშ, ანუ მოხდნენ და დაპყრობილი. დიახ, მე უკვე ასე და ეს არაერთი შემთხვევაა მსოფლიო ისტორიაში ამ დაგვარი. აი როგორი სწორი, როგორი გეგმაზომიერი პოლიტიკა იყო ამ თვალსაზრისითაც მინდა გითხრათ, რომ ყველა კონკრეტულ შემთხვევაში თუ კი სადმე ხდებოდა, ძირითადად ეს მაინც საბოლოო ჯამში იყო თავდაცვის მიზნით და რა, ანუ ჩვენ თუ უტევდით ისევ თავდაცვის მიზნით, რომ თუ მოვიდოდა მერე მტერი, ანუ ერთგვა ბუფერული სახელმწიფოების ქსელს ქმნიდით, სანამ უშუალოდ ქართულ მიწებზე შემოვიდოდნენ. და იქაც იყო ასეთი, სადაც ქართული, ნახეთ რა საინტერესო მომენტია, სადაც ქართული მოსახლეობა ცხოვრობდა არა ქართულ მიწებზე, მას უშუალოდ ერთებდა დავითიც და თამარიც. მაგრამ სადაც იყო დაუშვათ ადგილობრივ დინასტიებს ტოვებდნენ, იქ სხვადასხვა ვასალური დამოკიდებულების ფორმით იკავებდნენ, ასე ვთქვათ, ამ ტერიტორიებს. ზოგან გამოყოფილდებოდნენ მხოლოდ ლასკრობაში უნდა დახმარებოდნენ და ზოგან დაუშვათ ხარკი უნდა გადაეხადა და ასე ვთქვათ, ძალიან დეტალურად იყო გაწერილი. უამრავი უწყება, ხო, ეს აი ეს მთავარი კიდევ ერთი მომენტი, რომელიც რო არ დაგვაუძლებს. უამრავი უწყება მუშაობდა მაშინ საქართველოში და მუშაობდა აწყობილი სისტემა. აი სისტემა იყო ის, რომ მარტო ის არ იყო, რომ მარტო მეფე დგას და გაიღვიძებს ერთ დღეს და რა მოიფიქრებს, რომ იმ დღეს ის განხო, არა, სისტემა მუშაობს, რომელიც მათ შექმნეს, რა თქმა უნდა, დავითმა და გიორგი მციგნობართუხუძე ჭყონდიდელმა შექმნეს ეს სისტემა, ეს ადამიანი კიდევ ერთხელ და მუდამუდა ვახსენოთ, მათ შექმნეს სისტემა, რომელმაც იმუშავა მერე დიდი ხნის განმავლობაში და ხვეწდნენ ჩვენი მეფეები. და კიდევ ერთი მომენტი საგანგებოდ, რომ სანამ გვაქვს დრო, რომ არ დაგვაიწყდეს, რომ ერთია 5 წუთი და ერთი დეტალზე მინდა საგანგებოდ გავამახვილო ყურადღება. ეს არის მართლობის სისტემაში აი ამ პროტექციის და ყოველგვარი კორუფციის, ყოველგვარი მომენტების აღმოფხვრა. ესე იგი, ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ დავითმა მანამდე ყველა პროვინციის განგებლობა გადადიოდა მამიდან შვილზე. ეს იყო სახელმწიფოების სახელმწიფოში. აი მან ეს პრინციპი მოსპო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სამართლიანი პრინციპი, რომ თქვით, ესაც არ უნდა დაგვაიწყდეს და ეს ამით საგან ყოველთვის ამით ვასრულებ ხოლმე ლექციებსაც კი, რომ დღესაც ამით დავასრულოთ, რომ სახელმწიფო მართლობის სისტემა შემოიღო ისეთი, სადაც უპირველეს ყოვლისა წინაურდებოდნენ. და კიდევ მეორე ფეს არ არის ყველა ფენის თანასწორობის პერიოდი, მაგრამ წინაურდებოდნენ სახელმწიფო სამსახურში ადამიანები, რომლებსაც ამის ჰქონდათ, ამის შესრულების უნარი და არა გვარიშვილობით მარტო. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ეს სამამულო მართლობის სისტემა დავითმა შეცვალა, ესეთი ერისთავები ერქვათ, მაშინ ხო ერისთავები იყო გამგებლები, მოსაკარგავე ერისთავობით. ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ ვერ მოიქცეოდა კარგად ერთი ხელისუფალი, პროვინციის გამგებელი შეიცვლებოდა მეორეთი. არ გადავიდოდა მამიდან შვილზე. ანუ რომ დავასკვნათ, ეს პრინციპი მოიშალა ეკლესიაშიც. მე ყველგან არის და ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი იყო. ამას დაუჯერა ხალხმა. ანუ რითაც დავიწყეთ, იმით დავასრულოთ. რომ სახელმწიფო ძლიერდება მაშინ, როდესაც იქ არის მაღალი ზნეობით აღჭურვილი ხელისუფლება, ამ შემთხვევაში, ჩვენ შემთხვევაში ქრისტიანული ზნეობით, უდიდესი ქრისტიანული ზნეობით აღჭურვილი ხელისუფლება და სადაც არის უდიდესი სამართლიანობის განცდა. აი ეს ვისთვისაც არის ფასეულობა ადამიანი. ვისთვისაც ფასეულობა. მისი თავისუფლება. დიახ, დიახ, ბატონ გერი. რადგან ეს ყველაფერი მაშინ იყო ძალიან უხვად საქართველოში, ამიტომაც იყო ოქროს ხანა. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო გოჩა.
მეტნაკლებად შეიძლება ითქვას ამოვწურეთ, თუმცა რა ამოვწურავს ამ თემას. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. შევახსენოთ მაყურებელს, ისტორიკოსი გოჩა საითიძე საუბრობდა სტუდიაში.